მართლმადიდებელი სამყარო დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს მარიამობას აღნიშნავს. ქრისტიანულ სამყაროში ყოვლადწმიდა სამების შემდეგ ღვთისმშობელი მარიამი იმდიდება. უდიდეს 12 დღესასწაულთაგან 3 ღვთისმშობლის შობა, მიძინება და ყოვლადწმინდა მარიამის ტაძრად მიყვანა უშუალოდ ღვთისმშობლისადმია მიძღვნილი. სადღესასწაულო წირვალოც ვასრულია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა სიონის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში აღავლინა. Ქრისტიანული სამყარო დიდ საეკლესიო დღესასწაულს საზეიმო წირვალოცვით შეეგება. ქვეყნის მოქმედ ტაძრებში საღვთო ლიტურგია სასულიერო პირებმა აღავლინეს. ღვთისმშობლის მიძინების დღე ერთ-ერთია უდიდეს 12 საუფლო დღესასწაულს შორის. მარიამობა უძრავი დღესასწაულია და ყოველწლიურად 28 აგვისტოს აღინიშნება. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც დედა ძალიან ბევრ რაღაცას ვწყობ ღვთისმშობელს და მაქვს მისი იმედი. Დაიფარავს ჩემს ოჯახს, ჩემს სამფლობელებს, მთლიანად საქართველოს და სიკეთისთვის ატარებს ჩვენს ქვეყანას. სადღესასწაულო წირვა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ სიონის ღვთისმშობლის მიძინების საკათედრო ტაძარში აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ კათოლიკოს პატრიარქმა მრევლს მარიამობა მიულოცა და აღნიშნა, რომ მარიამობა საქართველოსთვის ერთ-ერთი მთავარი დღესასწაულია, რადგან საქართველო ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი არ გახშორდა ჩვენ პირიქით. Დაუახლოვდა უფრო მეტად ღმერთს და შეამედრა ჩვენი ქვეყანა თავისი მამული. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა დედამ გადაგაფაროთ თქვენ და საქართველოს გადააფაროს თავისი კალთა. ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს ეკლესია მარხვით ხვდება. მარიამობის მარხვა 14-დან 28 აგვისტომდე გრძელდება. ეკლესიის ისტორიაში ამ მარხვის დაწყების ზუსტი თარიღი უცნობია. გავრცელებული ცნობით მარიამობის მარხვა საყოველთაო მაშემდე გამხდარა, რაც საყოველთაოდ იქცა მიძინების დღესასწაულის აღნიშნა. ეს დაახლოებით მე-6 საუკუნეში მომხდარა. მნიშვნელოვანია ყველა მართლმადიდებელი ადამიანისათვის. Unda daeçva es marxva, da vins marxvas itsavda da visvisat khsnilia, da vits qovelive sauketesos usurveb qela martmadidebel adamias. Patara eziare es ars cheminatuli Emilia, romelis qovelis samqavs dgesastavlebze, ai zalyan zalyan sul moqtsmen chlodobodi, mitol qovelis marxvit vegebebi da dgesastavli zalyan mikharia, odavdeva tazarshi mqavs mozgora da var maziarebe. საეკლესიო განმარტებით ღვთისმშობლის მიძინება უფლის ზეთა დამაღლებიდან მე-17 წელიწადს იერუსალიმში წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახლში მოხდა, სადაც წმინდა მარიამი მიძინებამდე ცხოვრობდა. ქალწული მარიამის მიძინების შემდგომ ქრისტეს მიმდევრებმა უფალთან დიდი შემწედა მეოხი შეიძინეს. ღვთისმშობლის მადლი ჩვენზე ძალიან დიდია და ყველა დღესასწაული, განსაკუთრებით რომელიც ღვთისმშობელს ეხება, ჩვენთვის მნიშვნელოვანია და მე მინდა ყველას მიულოცო ყველა მართლმადიდებელს დღევანდელი ბრწყინვალე დღესასწაული. ღვთისმშობლის აღსასრულს ეკლესია მიძინებას უწოდებს, რადგან წმინდა ქალწულმა სულ ცოტა ხნით მიძინა და ძილისაგან აღდგა. მარიამობის დღესასწაულზე მართლმადიდებლურ ტაძრებში ნათლობის საიდუმლოც აღესრულა და ქრისტეს ნათელს უამრავი ადამიანი ეზიარა.